შვიდობა მეგობრებო ყველას. დღეს ესე იგი მოვწებნე, ამოვწებნე ენოქის წიგნიდან ის მონა. Ой, მადლობა დედიკო. ის მონაკვეთია, რომელიც ის თავი, რომელშიც მარტო რქაზი არის საუბარი და ეხლა მინდა წაგიკითხოთ, საკმაოდ ვრცელი თავია და დავიწყოთ. Მოკლედ რა ხდება მარტო რქა ცხვარზე, რატო არის ამდენი ამბავი ატეხილი და რას გვითხრობს ენოქი 99 თავი მეხუთე მუხლი და ვიღილე სანამ 23-ამ წემსმა არ დაიფქვა საძოვარი და გაანადგურა გაანიავა თავისი მართველობის დროს ყველამ თავის მართველობის 48 წელი მაგრამ მათგან დაიბადნენ პატარა ბატკნები თეთრი ცხრები და დაიწყეს თვალების ახელა დანახვა და ცხრების დანახვა და ცხრების მიმართ ბღავილი, ყვირილი და შეზახილი. და ცხრებმა არ დაუწყეს მათ ბღავილი და არ გაიგონეს მათი, რადგან იყვნენ მეტად ყრუ და მათი თვალები ძალზედ და ძლიერ დაბრმავებული. Მე ამას როგორ აღვიქვა, ვიცი მეგობრებო, ეს მწყემსები არიან დღევანდელი ჩვენი მღვდელმთავრები და ის ბატკნები ვართ ჩვენ, რომ ბღავი ვართ, მაგრამ ჩვენი არ ესმით მათ. Da, vihile rom da prienavdnen qornebi im kravebis tavze da itatsebdnen mat, kholo tskhrebs klavdnen, glechnen da chamdnen. Mogesalmebit megobrebo. Mshvidoba shemomiert da erti da minda kitkhet rom 90-e tavs kitkhulob enokisas da gavagzeleb. Da vihile sanam im kravebs rkhebi ara mouvidat da qornem markhebi ar dastekhes mat. Da vihile sanam didi rka ara mouvida ert tsva ars da tvalebi aekhila da dainakha isini da aekhila tvalebi da uqiroda tskhrebs dainakhes es akhalgazrdebma da qvela misken gaiktsa es aris megobrebo im saubari im tskhrebze romlebits enokis tsignis tanakhmat gaxdebian მებრძოლი ხალხი ეხა ხვებს მაშვები ტირთავ და გავაგრძელოთ და დაინახა ისინი და დაინახა ისინი და აიხილა თვალები და უყვიროდა ცხრებს უი ყოჩა ხდებიკო მაგარია კიდე და გააფერადე და ყველა მისკენ გაიქცა ნახე ეს თვითონ ეს მწყემსები რომლებიც არ მოусვენენ ცხრეებს რომლებიც დაუწყებენ მათ ბღავილს და რომელთა შორისაც შემდეგ აღმოჩნდება ერთი რქიანი ცხვარი რას იზავს ეს ცხვარი ვნახოთ და სანამ ეს ყველაფერი ხდებოდა ის არწივები სვავები ყორნები და ქორები გლეჯდნენ ცხვრებს იტაცებდნენ ჰაერში და მიწაზე ანარცხებდნენ და ჭამდნენ მათ ცხვარი ჩუმად იყო ახალგაზრდები კი ტიროდნენ და ჩიოდნენ და ეს ყორნები იბრძოდნენ და ემორჩი ეომებოდნენ მას და ცდილობდნენ წაერთვათ რქა მაგრამ მათ არ ჰქონდათ მასზე ძალა უფლება ანუ ეს არის ის ერთი რქიანი ცხვარი მეგობრებო რომელიც აღუდგება ამ ყვავყორნებს და ტაცებელ ცხოველებს და ფრინველებს წინ იმისათვის რომ არ დაგლიჯო და არ წარტაცონ ეს ცხრები რომლებიც წესით არიან წყემსის მეთვალყურეობის ქვეშ მაგრამ როგორც უკვე წავიკითხეთ მეხუთე მუხლიდან ეს მწყემსები სულაც არ ინტერესდებიან თავისი ცხრებით და თავიანთი ძალაუფლებით ცხოვრობენ ტკბილად და არღეინად თუმცა ეხლა ვნახავთ რაც მოხდება და ვიხილე სანამ ცხვარს დიდი მახვილი არ მიეცა როცა ცხრები გამოვიდნენ გარეული მინდვრების ხეცების წინააღმდეგ რომ მოეკლათ ისინი და ყველა ხეცი და ფრინველი გაიქცნენ მათგან ამ მუხლიდან ჩანს რომ როცა ეს ჩემი ჩანართია ახლა რა ჩანს ამ მუხლიდან ჩანს რომ როცა მოხსენიებულია ახალგაზრდა ცხვარი ერთი ცხვარი კი არ არის როგორც აქამდე მხოლობიჩი ამოხსენიებული არამედ მრავლობიჩი ნაგულისხმები სავარაუდოდ ანუ აქ ერთი ცხვარი კი არ აღდგება არამედ
ამერც სხვაში გაერთიანებულია მრავალი მეგობრებო და დავინახე სანამ ტახტი არ დადგეს მშვენიერ მიწაზე და დაჯდა მასზე ცხრების უფალი ანუ ბატონი ანუ მმართველი და მან ანუ ვინ არ ჩანს აიღო ყველა დალოქული წიგნი და გადაშალა გახსნა ცხვარი გახსნა ცხრის მმართველის წინაშე უფლის წინაშე ცხრის მართველი ანუ ასევე უფლის წინაშე ანუ ცხრის მართველი არის ასევე უფალი უფლად მოხსენიებული ეს წიგნი მეგობრებო ანუ ენოქის წიგს ვისაც ვინც არ იცნობთ ენოქის წიგში არის მოხსენიებული ჟამთა აღმწერელი რომელიც ესე იგი ამ ცხრების ისტორიას და ყველას ისტორიას ინახავს რა და ესე იგი როდესაც ეს ყველა ისტორიას ინახავს უფლის მოსვლის დროს ამ წიგს გადაშლიან და წაიკითხება ყველა ის მონაცემი რაც ადამიანებს ნუ აქ ამ შემთხვევაში ცხრებზე არის მოყვანილი მაგრამ ცხრები როგორც იცით მეგობრებო ჩვენ ვართ ფარა ვართ რა და ახლა ნახოთ რა მოხდება კიდე და ვიხილე სანამ ცხრები ბატონი და სანამ ცხრების ბატონი არ გიშლი დედიკო ერთი წუთი მადროვე ცხრების ბატონი არ მივიდა მათ მიდი წადი ახლა რატო გამომიხდა